Ես ավելի վար պեխից Eiffel-ის կոչկսը ეს ցალკე გამოცდილება ლიფტის მაგივრად იმიტომ რომ შენ უფრო შეიგრძნობ ამ არჩეულებრივი სიყვარულის სიმბოლოს აურას და უშუალოდ ხედავ როგორ იყო აშენებული ყოველი ბოლტი ყოველი ლითონის შველერი ყველას გირჩევთ როცა მოხდებით პარიზში აუცილებლად ხეთ დახვიდეთ ეს სხვა შეგრძნებაა. მოგესალმებთ ეფერის კოშკიდან. ეს არის 251 მეტრი. თუმცა ბოლო წერტილამდე, ანუ წვერომდე არის 330. ჩვენ ყოფებით ყველაზე მაღალ წერტილში. აი დაახლოებით აი ეს ადგილი იყო. როდესაც მე ვთხოვე ჩემს ყოფილცოს ხელი Eiffel-ის კოშკზე. ჯერ კიდევ 2003 წელს. მაშინ ისეთ შავნელი პერიოდი იყო გახსოთ ალბათ. საფრანგეთის საკონსულო არავის არ აძლევდა ვიზებს, ტურისტულ ვიზებს. და ჩვენ ვიყავით პირველები, ვისაც მოგცა ვიზა კონსულმა. მე კონსულს წინასწარ მივწერე, რომ ვაპირებდი ხელისთხოვნას Eiffel-ის კოშკზე და ამიტომ მიდოდა წასვლა საფრანგეთში. ის პირადად გამოვიდა ვიზის გადმოსაცემად, პასპორტების გადმოსაცემად და კარგად მახსოვს, რაც მითხრა. გილოცავ წინასწარო, ოღონდ ძალიან გთხოვთ არ დარჩეთ. ასეთ ისტორია აქვს ამ Eiffel-ის კოშკს ჩემთან. ჩემს გონებაში თუმცა მე მიდავისაუბროთ იმ რეალობაზე რაც არის საქართველოში და რა განსხვავება ევროპასა და საქართველოს შორის კონკრეტულად სიყვარულის და ოჯახის შექმნის მიმართულებით. თქვენ იცით რომ საქართველოს საკმაოდ ადრე ქმნიან ოჯახებს, მე ვიყავი 19 წლის მაშინ და ყველა დამეთანხმებით ალბათ ვინც უკვე გამოიათეს პერიოდი რომ ძალიან ადრეა მამობისთვის 19 წლის ბიჭისთვის ძალიან ადრე ოჯახის შექმნისთვის ეს პერიოდი. თუმცა ევროპაში ამის პრობლემა არ აქვს, იმიტომ რომ აქ უკვე ისეთი ცხოვრების დონე არ აქვს, უკვე ბავშვმა იცის რომ მამასახლში არ უნდა შექმნას ოჯახი. აქ დაახლოებით 24-დან ზევით 30 ზოგში შემთხვევაში 33 წლისები ქმნიან ოჯახს, იმიტომ რომ არიან ჩამოყალიბებულები. იმიტომ რომ იციან რა უნდა ცხოვრებაში. და ეს არის განსხვავება და ეს საკმაოდ დიდი განსხვავება, იმიტომ რომ საქართველოში არის 60%-ზე მეტი განქორწინებების რაოდენობა. შესაბამისად ოჯახის დანგრევა არის ყოველთვის პრობლემა. ოც პრობლემა არის ბავშვებისთვის პირველ რიგში. თუმცა ამ მიმართულებითაც მე დარწმუნებული ვარ, ჩვენ გავითარდებით, როდესაც ახალგაზრდას ექნება სახელმწიფოს ხელიდან ხელშეწყობა ყველა მხრივი. როდესაც განათლება იქნება მაღალ დონეზე, როდესაც ქვეყანა იქნება მოწოდების სიმაღლეზე, ეს ყველაფერი ბუნებრივად მოვა. და ბოლოსკენ მინდა გითხრათ ამ სიყვარულის სიმბოლოდან სიყვარულთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მე მიმაჩნია, რომ ღმერთის შექმნილი სამყარო არის პირველში შექმნილი სიყვარულით. ყველაფერში არის სიყვარული. და სამწუხაროდ ადამიანები ვქმნით იმ ნეგატივს, რაც ჩვენს ირგვლივ არის. თუმცა ადამიანებს უფრო შეუძლიათ შეცვლა ამ ნეგატივის, რომ მინიმალური იყოს ჩვენ ცხოვრებაში ცუდი. ამიტომ ამ სიყვარულის სიმბოლოდან მინდა უსურვო საქართველოს, რომ იყოს სიყვარულით, ბედნიერებით, წარმატებებით და ბევრი გამარჯვებებით, როგორც ეს სისტემის შეცვლა საქართველოში. მალე, რაც შეიძლება მალე, მოვესწროთ ამას და ეს უნდა მოესწროს ჩვენი ხელებით და არა თავისთავად.